ba da kuthuri zalen no აქტიურა დაიწყო როგორც ერთმა ასევე მეორე გუნდმა შეხვედრა მეგობრებო აკვირდებოდი რუსთაველთა შემადგენლობა სადგანაც 4 ფეხბურთელი წავიდა ორი დისკვალიფიცირებულია და ძალიან საინტერესო იყო გუნდის ტაქტიკა ამ კუთხურის შემდეგ გეტყვით მარჯვენა თუმცა გეტყვით თავიდა რომ მარჯვენა მცველი გეგეჩკორია მარცხენა მცველი ფონიო მარცხენა მცველი გუნდში პრაქტიკულად არ არის აქ მაღალი ჩაწოდება თავი დარტყმა და ანგარიში გაიხსნა რუსთაველი ფეხბურთელები პირველივე ტაიმში პირველივე წუთებში დაწინაურდნენ დავით კვირკველია გატანილი გოლის ავტორი ვეტერანი ფეხბურთელი რომელიც დღეს ძირითად შემადგენლობაშია და მისი ზუსტი თაური განმეორებით ნახოთ ნახავთ ამ ეპიზოდს დავით კვირკველია პირველი გოლი მისი ამ სეზონში ხედავთ ძალიან კარგად ითამაშა აკვირკველი მოიგო საერთო ორთაბძოლა და კუპატაძის შანსი არ დაუტოვა ახლო მანძილიდან გაიტანა იქ რამდენად იყო შანსი იქ რომ გადაცემა გაკეთებულიყო გოშტელიანის მისამართით გორგიაშვილი გვარაძე კარგად თამაშობს დიასამიძე შემდეგ ჩაწოდება საჯარიმოში და ავტოგოლი ასეთი რამაც ხდება კვირკველიამ ჯერ მეტოქის შემდეგ საკუთარ კარში გაიტანა. დათო კვირკველია ავტოგოლის ავტორი ჩაჭრა სურდა მას ამ გადაცემის, მაგრამ ვერ მივიდა ბურთან. ზუსტად დროულად და ანგარიში გათანაბრდა ერთით-ერთი სამწუხაროა, სამწუხაროა სუფთა ადამიანური ფაქტორით ვიძახი, არ ვიძახი იმიტომ რომ არ მინდოდა საბურთალოს რუსთავს გაეშო ამ შემთხვევაში ასე ვიტყვი უბრალოდ აი ესეთი გოლის გატანა გამოსტილი ფეხზე შეყავს ბურთი თამაში ნახოთ აქ რა იქნება და აქ გაძევება ან მინიმუმ ყვითელი ბარათი იმიტომ რომ მეკარე მითამაშა უხეშად მეკარეა გამოსული და წითელი ბარათი ეკუთვნის კუპატაძეს ეკუთვნის წითელი ბარათი აქ მეკარეს თამაშის წესის დარღვევის უფლება არ აქვს კი იყო იქ რამდენიმე ძალიან საინტერესო დაილი რეალური ჩართვა თამაში საბურთალოს მეკარის კარგად წავიდა ბურთი ძალიან კარგი ტრაექტორია ჰქონდა და ახლო კუთხე მეორებით არის ეს ეპიზოდი დასკვნითი ფაზა ეპიზოდის ნუ შიგნით არის კი კარგი იყო ვოლკოვი თავიდან ბოლომდე კიდევ ერთხელ თამამად შეიძლება ვთქვა რომ ზუსტად ითამაშა ძალიან კარგად ითამაშა ჯერ სამი ფეხბურთელი ფაქტიურად მოატყუა კოხრეიძე ემზადება პენალტის დასარტყმელად რევიშვილი გამოცდილა ხელს უშლის არ მოწონს ბურთის სადევს ვადაჩკორია მართალია მიუთითებს რომ დარჩეს კარში დაადგეს და თავისი საქმე გააკეთოს კოხრეიძეს ერთი პენალტი გატანილი აქვს მესამე ტურში დილასთან პენალტი ასევე გატანილი აქვს ტატანაშვილს საბურთალოს შემადგენლობიდან და მოდი ნახოთ კოხრეიძეს გამორბენი დარტყმა და არის თითქოს ისეთ შტაბეშლება რჩებოდა რომ მიცვა რევიშვილი მაგრამ ვერა 2-1 საბურთალო დაწინაურდა მეხუთე გოლი გიორგი კოხრეიძისთვის მიმდინარე სეზონში და საბურთალო მიუხედავთ იმისა რომ 10 კაცი და არის მოედანზე წინ გავიდა. კარგი იყო ძალიან ვოლკოვი, კარგი იყო კოხრეიძე შემდეგ ამ ორმა ფეხბურთელმა შექმნა ის გოლი, რომელიც კიდევ ერთხელ განმეორებით ნახეთ.